ქეთევა, ბულკებიც მოგიტანე, ბიჭიც გავიცანი, აუ როგორ მიყურებდა? რას აკეთებ? დღეიდან ჩემს სახლში ჩინური არაფერი აღარ დამანახო. აი მე. ვაიმე. რომ დამელაპარაკა, როგორ მითხრა, თუ შეიძლება გამატარე რა გენაცვალე. არა, ლმეს როგორ გამიკეთა, გამაგებინა, როგორ შეიძლებოდა ესეთი რაღაცის გაკეთება? იცი, ძალიან მინდა რაღაც ცუდი გავუკეთო, რაღაც საშინელი მინდა გავუკეთო. ვის? მინდა იმ ჩინელ ვაჟბატონს, ვის? ვაიმე, ეხლა დიპლომატიურ სკანდალში ნუ გამთხოვ შენი ჭირიმე რა. აი მე თამარ რა გავაკეთო, მეგონა კარგად ვიქნებოდით, აგუჭინივით და ვარუმივით. რა გავაკეთო? ჩოხა როგორ უხდებოდა ჩოხით რომ დაივიწყე. იცი რა, უნდა გამხიარულდე რა, გადააყოლო ნერვები. არ მინდა. თუ გინდა, ეთერი დეიდას დაურეკოთ და უთხრათ, თვითონ მიწისძვრა და წარმოიდგინე ეზოში ღამის პერანგით რო გამოვარდება. კარგი, გამხიარ გახსოვ სოფელში იუზა ბიძიას ბასკურა რო გამოგვეკიდა და შენ რო გამოგეკიდა კამარომ და გიღია და შენ რო მეუბნებოდი, გადი ბასკურა და შენ რო დაჯექი და ტირილი დაიწყე. კაი, არ გიტირია. ღმერთო, მილიარდ ნახევარი ჩინელია დედამიწაზე და რაღა მე შენ ხვდა ესეთი გარეწარი და ცრუ. ცრუ, ცრუ. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.